Саджарод мхолод Ормештат маагияра, ро мат саарчевно инфраструктураши шехцева мохта. Канон мдеблепс ацнобес, ром русули кибертавдасхмеби беврад упро парто иго. We have evidence. Quaqs mtkitsebuleba rom samizne 21 shtati. 21 shtatis khmis mitsemastan dakavshirebuli sistemebi iqo. But in no case were. Magram khmebis datula artser chemtkhovashi aranairi formit ar shetsulila. Sored asea. Ofitsialurma pirebma uaretkvas daesakhelebinat tavdaskhmis samizne shtatebi an gaimkhilat tu ramden shtatshi sheaghties am umrchevelta registratsiis an sva monatsemta bazashi. Risgamot saqveduri gamoitsvies. I do not believe. Ar mimachnia rom amerikeli sazogadoebisatvis am informatsiis damali choni kveqana упро усапхо гахта. Арвар დაინტერესებული იმით, რომ რომელიმე штаტი უხერხულ მდგომარეობაში ჩავაყენო. მაგრამ штаტის საარჩევნო ადმინისტრაციის ოფიციალურმა პირმა ამ ინფორმაციის გამჟღავნების თაობაზე გაფრთხილება გამოთქვა. ჩვენი საარჩევნო სისტემებისადმი საჯარო ნდობაზე ფიქრით ღამით არ მძინავს. ყველაზე უარესი რისი გაკეთებაც შეგვიძლია, არის ის, რომ ხალხს ვაფიქრებინოთ, მათი ხმა არაფერს ნიშნავს. ობამას ყოფილი ადმინისტრაციის მაღალი თანამდებობის პირის თანახმად, штаტების საარჩევნო ადმინისტრაციების ოფიციალური პირები კიბერსაფრთხეების აღმოსაჩენას და გასანეიტრალებლად ფედერალური დახმარების მიღებას არჩქარობდნენ. ჩვენ დავინახეთ საარჩევნო მონაცემთა ბაზის გარშემო სკანირებისა და ზონდირების აქტიურობის ზრდა, რაც ჩემი შეშფოთების მიზეზი გახდა. ამიტომ შტატების ოფიციალურ პირებს განუწყვეტლივ მოუწოდებდი ჩვენთვის მოემართათ და დახმარება მიეღოთ. მაგრამ ობამას ადმინისტრაციის მიერ საარჩევნო სისტემების ამერიკის კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე მიკუთვნება, რაც შტატებს ფედერალური რესურსების მიღების შესაძლებლობას მისცემდა, შტატების ოფიციალურ პირთათვის მიუღებელია. ისინი დეცენტრალიზებულ არჩევნებს ძლიერების წყაროდ მიიჩნევენ. ეს ავტონომია უპატიოსმო მოთამაშეთა შესაძლებლობების შეზღუდვას ემსახურება. შტატის და ფედერალურ ოფიციალურ პირთა შორის უთანხმოების გამოხატვების ფონზე კომპიუტერების მეცნიერი, რომელმაც საარჩევნო სისტემების სუსტი ადგილები შეისწავლა, გაფრთხილებას გამოთქვამს. And in every single case, ყოველ ცალკეულ შემთხვევაში აღმოაჩინეთ გზები, რომლითაც თავდამსხმელებს მანქანებზე დივერსიის მოწყობა და ხმების მოპარვა შეეძლოთ. ამერიკის მტრებისთვის ასეთი შესაძლებლობები ნამდვილად ხელმისაწვდომია. აღინიშნა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ხმის მისაცემი მანქანები ინტერნეტთან დაკავშირებული არ არის, პროგრამული უზრუნველყოფა, რომლითაც მათ ხმის მისაცემად იყენებენ, შესაძლოა ჰაკერების მსხვერპლი გახდეს.